მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. ძალიან ისე სპონტანურად, არც კი მაქვს დაგეგმილი რაზე ვისაუბრო. მოდით, აი, რა შეკითხვებიც წამომივა, ხო? აი, რა შეკითხვებიც გამახსენდება, აი, ძირითადად რაც აინტერესებთ ადამიანებს. Vihacas sabutebia intereseps, vihacas binis qidva intereseps, vihacas saqvareli ადამიანის დაბრუნება და მისგან ნაბიჯებს ელოდება და ზარს და SMS. Vihacas ჯანმრთელობის პრობლემა. მოდით, შევეკითხოთ ამ შეკითხვებზე, ხო? ტარო გაიშლება. Მოდით, სამ ვარიანტად გავშალოთ. სამ ვარიანტად გავშალოთ ოშოძენ ტარო. Darcit videos polomde, miguret misminet, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, ტარო საჯარო გაშლები. Დავიწყოთ. პირველი ვარიანტი. და პირველი ვარიანტელებისთვის განვიხილოთ ჯანმრთელობის თემა. Ჯანმრთელობა ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის ჯანმრთელობა მშვენიერია, პირიქით, ენერგია აქვს ძალიან დიდი და ტემპერამენტი. ამ ადამიანს ანერვიულებს და აფიქრებს მხოლოდ პირადი ურთიერთობა. მისის პირველი საფიქრალია, რაღაც დისბალანსია, გადაჭარბებული გრძნობებია, გადაჭარბებული სიყვარულია. სამყაროს არ უყვარს გადაჭარბებულობა. დაბალანსება კი ბატონო, მაგრამ გადაჭარბებულობა არა. Ამიტომ პირველი ვარიანტისთვის ვამბობ, რომ აი აქ გაწონასწორდით, ჰარმონიზაცია მოახდინეთ აი ამ გრძნობაში, წინააღმდეგ შემთხვევაში, თქვენ დაკარგავთ თქვენს პარტნიორს, იცით, გაწონასწორდით, დაიცავით ზომიერება და სხვათაშორის შეიძლება ეს ერთგვარ განსასწრებად გეკცეთ აი ეს ურთიერთობა, იცით. Შეიძლება უკვე ხართ კიდევაც ამ განსაცდელში. Შეიძლება ხართ კიდევაც ამ განსაცდელში. Პიროვნება, რომელსაც ელოდებით, რომლისგანაც ელოდებით ნაბიჯებს. და ეს არის ურთიერთობა, როცა გადაჭარბებული გრძნობებია და თვითონ იღუპავს თავს ადამიანი აი ამ თავისი გადაჭარბებული სიყვარულით. ცოტა უნდა დატოვოთ შემოკარგებო რაღაცა სივრცე, სამოძრაო სივრცე. Ასე არ შეიძლება. Აქ ჩანს ახალი ხედვა, თქვენ ეს ამბავი დაგანახებთ რაღაცა ახალს. Რომ და მიხვდებით, რომ ეს თქვენი ნაბიჯები არ იყოს სწორი. Გამოფხიზლდებით, იცით, რაღაცნაირად გამოფხიზლდებით, რომ რას აკეთებთ, რომ ასე ჩაძირვა არ შეიძლება. ჩაძირვა დიახაც გადაჭარბებული არაფერი არ ვარ. თქვენ ამ გადაჭარბებულში ხართ ჩაძირული. Შეიძლება გადაჭარბებული იყოს სიყვარულით, თქვენ წარმოიდგინეთ, ფულის სიყვარული, კაცის სიყვარული, ქალის სიყვარული. Ყველაფერი, რაზედაც ჩვენ ვფიქრობთ გადაჭარბებულად, ეს არის მიუღებელი სამყაროსთვის. Უნდა გაწონასწორდეთ. Აქ ჩანს ახალი ხედვა, როცა ადამიანი გამოდის, აი, იღვიძებს, ასე ვთქვათ, აცნობიერებს თავის მდგომარეობას. მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას, აი ამ პრინციპით. და ის უბრალოდ ხედავს რა თამაში იყო ჩაბმული და რა თამაშია, ეხლაც რა თამაშია ჩაბმული. აბა ვნახოთ შემდეგ რა თამაშია და როგორ განვითარდება ეს თამაში. კი ბატონო, ძალიან კარგი. რამდენადაც თქვენ მიხვდებით, რომ ამ თამაშს თქვენ მიყავხართ სრული კრახისკენ, თქვენ დააწესებთ თვითკონტროლს. Რომ ამ ზედმეტობისგან განთავისუფლოთ ეს ურთიერთობა. Ზედმეტობა, რომელიც პირიქით თქვენ საწინააღმდეგოდ მუშაობს. ვნახოთ აბა პრობლემები, რომელიც ჩანს თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში, როგორც წყალქვეშა დინებები ვნახოთ. წყალქვეშა დინებები, რომელიც ჩანს თქვენ ცხოვრებაში. Აი აქაც ჩანს რომ გადამეტებული და საერთოდ მე მგონი თქვენ გახასიათებთ გადამეტებულობა, ხო? ყველაფერში ბევრი, ყველაფერში დიდი დოზები რაღაც და აი ამას მიყავხართ მერე სევდამდე, მწუხარებამდე. Იმიტომ რომ არ უყვარს, კიდევ და კიდევ ვიმეორებ, სამყაროს არ უყვარს გადამეტებული, ზომიერების ფარგლებში ყველაფერი. Ai nahet aku că picroptura, ragamosavali unda monahot, arată gamosavali aris, ak, nu da ipnevit gamosavali aris, oveltvis. Gamosavali, akats gamochunda idev meore, amnairi tavidan dabadeba, შეიძლება ითქვას რომ აი ეს რაღაცა პროცესები, რომელიც თქვენ თვითონვე შექმნით, ამ პროცესებით თქვენ შეიქმნით პრობლემა და თქვენ აღმოჩნდით და გაიხვიეთ ამ პრობლემაში. აქ ისევ და ისევ ჩანს, აი ამის ანალოგიური მსგავსი, ოღონდაც ეს უკვე არის მიმანიშნებელი იმისა, რომ თქვენ მეამბოხე ხდებით, გესმით, აი საკუთარ თავზე იმარჯვებთ, იცით. ეს არის თავიდან დაბადება, როცა ადამიანი თავის შეცნობებს შეიცნობს, საკუთარ თავს შეიცნობს, რომ ასე კი არა, ასე უნდა მოიქცე, ასე კი არა, აი ასე. თქვენ გამოფხიზლდებით, ახალი ეტაპი ეწყება, ახალი გამოღვიძების ეტაპი ეწყება თქვენ ცხოვრებაში. და მოდით ვნახოთ ახლა აქვე, პირველი ვარიანტი მალე უნდა მოვჭრეთ, ორი ვერ ვასწრებ. 78 კარის დასტას შევეკითხოთ, რისი კარები იხსნება თქვენ ცხოვრებაში. Რა კარები იხსნება თქვენ ცხოვრებაში. იაქტიურეთ, არ ჩაიძიროთ ფიქრებში, ნოსტალგიაში, დეპრესიაში არ ჩაიძიროთ. ახალი ურთიერთობა ჩანს თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. მოჩანს აი ნახეთ შეყვარებული ადამიანი, თქვენზე შეყვარებული ადამიანი შეხვედრა. შეხვედრა რაღაც სასიყვარულო, ძალიან ისეთი კარგი რომანტიკული შეხვედრა. Ну, აი ასეთი გამოჩნდა პირველი ვარიანტი. Ეხლა უცბად მეორე ვარიანტიც, სამწუხაროდ მესამე ვარიანტს ვეღარ ვასწრებ, შემოკარგებო, იმიტომ რომ მალე მეწყება კონსულტაცია ადამიანთან. ხო, ესე იგი. მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ აბა თქვენი ახლანდელი ფიქრები, რა გზას გადიხართ, ვნახოთ აბა სადურშოთ შეცდომას, აი ესე. Meore variantistvis ragzas gadixart sadushet shetstomas. Oho, es tlat upro miamiti da ძალიან საყვარელი ადამიანი ჩანს, რომელიც რაღაც ესე მიბლაკუნობს, რაღაც ძალიან ისეთი მიამიტი ბავშვივით და მოსწონს აი სამყარო თავისი რაღაცა ცდუნებებით და იმას აღარ უფიქრდება, სად შეიძლება შემდეგი ნაბიჯი აღმოჩნდეს, მაგრამ სამყაროს იმდენად უყვარს ეს ადამიანი, იმდენად უყვარს, რომ აი ხელის გულზე გატარებთ, გესმით, აი ეს მიამიტი. ეს მიამიტის უფთასულის ადამიანი. Აბა ნახოთ შემდეგ სად აღმოჩნდებით თქვენ აღმოჩნდებით თქვენ ცხოვრებაში ახალი რაღაცა პერიოდი იწყება ბედნიერების. Როგორც გითხარით სამყაროს უყარხართ ძალიან, სამყაროდან მოდის დიდი მადლი თქვენზე. თქვენი წარსული მთავრდება და მიდის აი ეს რაღაცა მტკივნეული წარსული. ნუ ეწინააღმდეგებით თქვენს ანგელოს, თქვენს მფარველ ანგელოს. Da nu asrebt țin movlenepshi. Tquens parvel angelos shehedet da saitats tqueni ese igi goneba geubnebat ai ikit tsadit. Suli ki ara. Suli rasats geubnebat. Goneba rasats qarnaxobt ai ise imokmedet. Es ari ertgvari testi. Ragatsa magadad ragatsa problemis tsinashi dgakhat an situatsiashi khart kho da ragatsa zalian gindat ragatsa is suli itkhovs titkos kho am dros erteba გონება ras qarnaxobt tu გონება ეწინააღმდეგება თქვენ სულს უნდა მოიქცეთ ისე როგორც გონება qarnaxobt ხო გესმით აი ასე და თქვენ გამარჯვებული იქნებით იმიტომ რომ გონება მაინც უფრო ქვეცნობიერია Ai აქ თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ მომყევი საიტი ყურებით თქვენ კი ზურგს აქცევთ და მიდიხართ სადღაც უკან. Ნახოთ ახლა შევხედოთ ჩვენ. მაგრამ კიდევ გეუბნებით თქვენ იმდენად უყარხართ სამყაროს რომ გიცავთ ყველანაირი განსაცდელისგან. გიცავთ ხალხო აი ხელის გულზე გატარებთ ასე და თუნდაც განსაცდელი შეგხვდეთ ეს განსაცდელი თქვენთვის როგორც გაკვეთილი ისე იქნება და აუცილებელი რომ რაღაცა დაინახოთ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ბავშვი რომელიც სწავლობს ნაბიჯებს, ხო, ის დავარდება, ისევ ადგება, დაეცემა, ისევ ადგება, ხო? Აი დაცემა და ფეხზე დადგომა არის ერთ სინქრონში. ცხოვრებაც ეს არის, ხან ვარდებით, ხან ფეხზე ვდგებით. Სხვანაირად ჩვენ ვერ ვისწავლით სიარულს და ვერ ვისწავლით ცხოვრებას. Აქ ჩანს თქვენი ძალიან ისეთი უბრალო ხასიათი, უბრალო როგორი იცით, თავმდაბალი, არ ხართ ამპარტავანი იცით, harmonioși im opebit, da tuvtquat rame muxtat qven ცხოვრებაში განსაცდელი სახით. ეს იყო, ეს დაუშვა სამყარომ თქვენის სულის განვითარებისთვის, რომ თქვენ რაღაცა გწოდნოდათ, რაღაცა გესწავლათ. ბედნიერებიდან კი ბატონო, ისევ და ისევ ამოდის ესეთი ძალიან სუბტასულის შეიძლება იყოს ბრიყვი ხართ, იცით, რაღაც გამოუწორებელი ბრიყვი ხართ. ეს არ არის სულელი, ეს არის უბრალოდ ბრიყვი კეთილი ადამიანი, რომელიც აი შეგნებულად არ იცვლის ხასიათს. აი ესე მოსწონს ძალიან კარგი, კი ბატონო, თუ თქვენ კმაყოფილი ხართ თქვენი ასეთი მიდგომით და თუ თქვენ როიტყვენ იმარჯვებთ ცხოვრებაში, ასეთი კაცით იყავით, მაგრამ ჭრის კი ასეთი ხასიათი? აბა ვნახოთ, არის სარგებლონ სხვებმა, მაგას გეუბნებით, სხვებმა არის სარგებლონ. ვნახოთ რამდენად წყალქვეშა დინებებია თქვენ ცხოვრებაში, რამდენად არის, რა თქმა უნდა, წყალქვეშა დინებები, რომლებიც ცოტა არ იყოს მოგაქცევენ აი ესეთ ჭიხურ მდგომარეობაში, ცოტა არ იყოს დაფიქრდებით და დაფრთხებით რაღაცა მომენტში, რომ მიხვდებით, რომ ბოლომდე თქვენი აი ეს მეთოდი, მიამიტობის და სიკეთის მეთოდი ბოლომდე არ ჭრის. ნახეთ, ცოტა არ იყოს დაკოლდებით. მაგრამ ეს კომპლექსად არ გადაიქცეთ, არ დაკომპლექსდეთ, გადაჭარბებული არ მოგივიდეთ აი ამ რაღაცა ჩარჩოებში. მოგცევა. მოდით ახლა 78 კარის დასტასაც შევეკითხოთ და ასეთნაირად დავასრულოთ, თორემ დამაგვიანდება კონსულტაციაზე პიროვნებასთან. აბა ვნახოთ, ესე იგი 78 კარის დასტა რა კარებს ხსნის თქვენთან? აჰა. მამაკაცი, რომელიც გას თქვენ წინაშე, მორჩილია, მორჩილებაშია თქვენ წინაშე მამაკაცი, რომელიც გამოჩნდება მომავლიდან თქვენი ორი არჩევანის წინაშე დადგებით. ორი ძალიან ისეთი არჩევანის წინაშე, რომ არც ერთი ვარიანტი რომ არ გაწყობთ, იცით, არც ის და არც ის და არც მეორე, არც პირველი და ფიქრობთ, როგორ მოვიქცე. მოდით სამყაროს როგორ უყარხართ ნახოთ. სამყაროს როგორ უყარხართ ნახეთ, ფორტუნა ეს არის ბედის ბორბალი, რომელიც სათქმენოდ ტრიალებს. რა თქმა უნდა, სამყარო თქვენს გვერდით არის. ნუ ხართ თვით დამსჯელი ადამიანი, ძალიან თვითკრიტიკული ხართ, ძალიან. საკუთარ თავზე უნებით, ეს რატო გავაკეთე, რატო მოვიქეცი ასე. ეს რატო ვუთხარი, რატო გადავდგეს ნაბიჯი, არ გინდათ ეს. თვით დასჯა შემოკარგებო, ეს არის ცხოვრება, გაუშვით წარსულში, ნუ იგრუზავთ თავს ასეთი რამეებით და ნუ იძაბავთ თავს ემოციური გარღვევა, რომელიც შანს ამ თქვენი ხასიათიდან გამომდინარე. თქვენი ოჯახური, აი ესეთი ძალიან ისეთი ოჯახური სიმყუდროვე სიტუაცია ჩანს, ექვსიანის ხმლები, რომლებიც ჩანს, რომ სამშვიდობოს გადადიხართ, გამარჯვების არკანი ჩანს, სამიანის კვერთხები და გადასარევი. აი ნახეთ, სამიანის კვერთხები გამარჯვების გზაზე გადიხართ შემოკარგო და სამყაროს მიერი საჩუქარი თქვენ იმსახურებთ, თქვენი პიროვნება იმსახურებს აბსოლუტურად ამ საჩუქარს და მიიღეთ ეს საჩუქარი როგორც ღვთისმადლი, სამყაროს უთხარით დიდი მადლობა, გაწონასწორდით აი ამ ბედნიერებაში და ეცადეთ, რომ დიდხანს იყოთ ამ ბედნიერებაში და ამ წარმატებაში და ამ კმაყოფილებაში. ისაუბრეთ ცოტა, რამდენადაც ის არის თქვენ გამოგიგზავნათ სამყარომ აი ეს ღვთისმადლი. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო ორ ვარიანტად, მესამე ვარიანტი სამწუხაროდ ვეღარ ვასწრებთ მესამე ვარიანტს და ასე ვთქვათ შევამოკლე. ასე იგი სპონტანურად ვისაუბრეთ ჩვენ სხვადასხვა თემებზე, რაც იყო გავრცელებული, რაც არის, რა გზას გადიხართ, როგორ რა მდგომარეობაში ხართ სულიერად, მენტალურად, როგორ უყარხართ სამყაროს და ასე და ასე შემდეგ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწყაბეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. დამერეკეთ 599577343, მიმეორებ 599577343, დამერეკეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. ბედნიერი დღეები თქვენ. მომავალ შეხვედრამდე.